Zaza Sopromadze თავისუფალია 18 საათიანი დაკითხვის შემდეგ პროკურატურიდან გამოსულმა Sopromadzem განაცხადა, რომ მთელი დღის განმავლობაში სპეციალური დაზღვევის ფონდთან დაკავშირებით კითხავდნენ. Უფრო კონკრეტულად, გამომძიებლები 2004-2006 წლებში Sopromadzes ხელმძღვანელობის პერიოდში გაცემულ დასკვნებს სწავლობდნენ. Nino Bourjanadzes პარტიის საბჭოს წევრმა ეს კომენტარი საინფორმაციო სააგენტოსთვის გააკეთა. Ტელევიზიის ჟურნალისტებისთვის კი მას კომენტარი ჯერ ისევ არ გაუკეთებია. Ამ დრომდე Sopromadze არ გამოჩენილა არც Nino Bourjanadzes პარტიის ოფისში. Ჩვენი კორესპონდენტი თამუნა ილურიძე ესაუბრა ზაზა Sopromadzes ადვოკატს გელა ნიკოლაიშვილს. ჩვენ მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. თამუნა, უფრო კონკრეტულად რა ინფორმაცია აქვს გელა ნიკოლაიშვილს, რაზე კითხავდნენ Sopromadzes პროკურატურაში? Gela Nikolaishvilis da aseve Zaza Sopromadzes tanapartielebs mtsire informatsia aukt Sopromadzes dakavobastan da dakitsxvestan dakavshirebit radgan is jer mkholot telefonit esaubra advokatsat da mis tanapartielebs Zaza Sopromadzem komentari gaaketa mkholot televiziebtan sainformatsio saagentoebtan da ganatskhada rom masze zeqola ar gankhortsielebula mtavar prokuraturashi da samartaldamtsavebs kitkhobi zirtadat mis zvel sakmianobastan dakavshirebit khondat amis miukhedavat misi tanapartielebi ar gamori ცხავენ, რომ ნაწილობრივ ასეთი ხანგრძლივი დაკითხვა პოლიტიკურ საქმიანობასაც უკავშირდებოდეს. საუკუნეში ვარ და რომელი ერთი დივერსანტი ის რა შეკითხებსაც უსვამდნენ მას კავშირი მის პოლიტიკურ მოვაჭრობასთან არ ქონდა, თუმცა ჩვენ მაინც ვთვლით, რომ ეს იყო პოლიტიკური აქტი, ვინაიდან ზაზა არის ერთ-ერთი ლიდერი ჩვენი პარტიისა, ამიტომ ის საქმიანობა, დღევანდელი საქმიანობა დაკავშირებულია პოლიტიკურ პარტიასთან. დაკავების შემდეგ ზაზა Sopromadzes უფლებებს იცავდა ადვოკატი გელა ნიკოლაიშვილი, თუმცა გუშინ დღის განმავლობაში ზაზა Sopromadze დაუკავშირდა მეუღლეს და უთხრა, რომ მას აღარ ჭირდებოდა ადვოკატის მომსახურება. შესაბამისად გელა ნიკოლაიშვილმა მისი უფლებების დაცვა შეწყვიტა და დატოვა მთავარი პროკურატურა და გათავისუფლების შემდეგ კი ზაზა Sopromadze დაუკავშირდა გელა ნიკოლაიშვილს და თანამშრომლობისთვის მადლობა გადაუხადა. დეტალებზე ჩვენ არ გვისაუბრია, შევთანხმდით რომ შევხვდებოდით და მე ვისაუბრებით, მაგრამ ნუ რა ლოგიკურად შეგვიძლია დავასკვნათ, რომ რადგანაც ის მაინც გამოუშვეს გუშინ, მისთვის ბრალი არ წაუყენებიათ, ესე იგი ის მართლაც მოწმის სტატუსით იკითხებოდა ამდენი ხნის განმავლობაში, თუმცა რა თქმა უნდა ამდენი ხნის განმავლობაში მოწმის სტატუსით დაკითხვა და მეტ უმეტეს იძულები წაყვანა ეს კანონის დარღვევა. Упро зустат ра კითხები ქონდათ სამართალდამცავებს ზაზა Sopromadzes-თან დაკავშირებით, ამის შესახებ მოგვიანებით გახდება ცნობილი, რაც Sopromadze თანაპარტიელებს შეხვდება და დეტალურად მოუყვება დაკითხვის შესახებ. მე შეგახსენებთ, რომ ის დაახლოებით 18 საათის განმავლობაში გუშინ მთავარ პროკურატურაში იმყოფებოდა, მოწმის სტატუსით კითხავდნენ მას. 2006 წელს სამართალდამცავებმა ის პირველად დააკავეს თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე და რვა თვით დაკავებული იყო, თუმცა მოგვიანებით გაათავისუფლეს და ახლა მას პრობაციონერის გვადლობ ზაზა Sopromadzes დაკითხვის დეტალებზე. ჩვენი კორესპონდენტი თამუნა ილურიძე საუბრობდა.